Are înregistrare bulița țarmăbită, falsificare bulii producte, bibazar zerzi, sectorii s-au prins meu nebisa, ministros, bazar zi arse bulii, tulim, gomară bise sa heba ene psac miscursi. Permeta sa tat biro sa helit sa ministrom, gasul cu iras, erilimi rom, sa dat detal rodari sa hsnili, is probleme bi, romlici inașet de rezerv zi sa sectorii gas. Adgilo primim țarmăble bistuis camut oa egrit o de bulii zi, pchunilit, da mizga nat armăbi producte, bistuis concurenții scațevat. Isrom țarmăbași zi, pchunilis mohmare ba izrdeba amaze, gargat metrele. Oficialuri statisticați, sactatis Mihaduit Kasulțăs, sacatulom 88 milioane de dolari, schratas ura s-o zdăschrat onar zis prunili, granule bider zis hoșem țole biri, dar ați ținat ales import smoțulobit sami procent itare mateba. Rusudan Gigașuri, organizația Mumavlis Permeri și Mort de Bahla Sakmerin Dilas, a izgurt o bazoret pe etapele și da mizgan movisment raț, uheps de reserți sector, Rusudan Moge Salmavit, pirolic și Zalia Didi Maglobat, cu enitroistus. Rusudan, este erili romelit business ma gauk zauna, s-a pus meu nobis amulit, s-a arătat sa gero, am tom cu engan minda movis minorat, eriam, eril și ra probleme bit gaz, rezerzi sector și ris și sa heba ca enep, ca miscurs și sa ministros. Probleme birom lebit razicari sau barit, eril și arătat ebola dresda gușin. Ეს პრობლემები არის წლების განმავლობაში დაგროვილი და გაღრმავებული, უბრალოდ დღეს არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობა ამ მხრივ. ფაქტობრივად ეს ფალსიფიკაცია არის ძალიან კრიტიკული ნიშნულამდე მისული, გაჯერებულია ბაზარი უკონტროლო გაურკვეველი წარმოშობის რძის პროდუქტებით, განსაკუთრებით ყველაზე მწვავეა მდგომარეობა ყველის წარმოების თვალსაზრისით და ფაქტობრივად გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ ერთის მხრივ ყავს ძალიან კეთილ სინდისიერი მოწესრიგებული საწარმო, რომელიც მუდმივად ასევე კონტროლდება და გადასახადებსაც იხდის და სურსათის უნებლობის პარამეტრებსაც და მოთხოვნებსაც იცავს და მეორეს მხრივ ყავს ძალიან დიდი არმია გაუკონტროლებელი საწარმოების, მეწარმეების, არაკეთილ სინდისიერი მეწარმეების, რომლებიც არც სტანდარტებს იცავენ, არც გადასახადებს იცავენ და საკმაოდ დიდ მოგებაზე მუშაობენ, მაგრამ ყველაზე მძიმე დანაშაული რაც არის, ეს არის მომხმარებლის მოტყუება, შეცდომაში შეყვანა, რაც უკვე ძალიან ფაქტობრივად მასიურად ხდება, ესეთი მდგომარეობა არის მასიურად ქვეყანაში და დარგი მოითხოვს ამ მხრივ ძალიან მწვავე რეაგირებას, იმიტომ რომ ეს პროდუქტი რაც იწარმოება, გარდა იმისა რომ ზოგადად კანონის კონტროლიდან არის გამოსული, არის ჯანმრთელობისთვის საშიში და საერთოდ მისი წარმოშობა, შიგთავსი და ასე შემდეგ არის კარგად გამოსაკვლევი, გასაკონტროლებელი და ანუ ფაქტობრივად ჯანმრთელობისთვის არის საშიში და რუსუდან რას აკეთებს სურსათის ეროვნული სააგენტო? დიახ, რუსუდან რამდენად აქვს ამ უწყებას იმის რესურსი, რომ სათანადო კონტროლი განახორციელოს ბაზარზე? ეხლა რაზეც თქვენ საუბრობთ, ფალსიფიკაცია, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით რთული მდგომარეობა ყველის ნაწილში, ანუ აქ საუბრობთ თქვენ უკვე ბაზარზე განთავსებულ პროდუქტებზე, თუ ეს სხვადასხვა დაწესებულებები იყენებენ მაგალითად სარესტორნო ბიზნესი ამ ფალსიფიცირებულ პროდუქტს და რას აკეთებს სააგენტო? ეს ძალიან საინტერესოა, რამდენად აქვთ მათ რესურსი, რომ ბაზარი სათანადოდ გააკონტროლონ? ანუ აქ რამდენიმე მიმართულებით მინდა კანონდარღვევაზე ვისაუბრო. ერთი, როდესაც გვაქვს არარეგისტრირებული გაურკვეველი საწარმოები, რომლებიც რაღაც კონკრეტულ სოფელში, კონკრეტულ ლოკაციაზე ყოველდღურად შეიძლება ორ ტონა ყველს აწარმოებდნენ და მისი პროდუქტი გაიწოვება პირდაპირ სტრაფიკების ობიექტებში, ეგრეთ წოდებულ აგრარულ ბაზრობებზე, ასევე გარე ვაჭრობის გზით და ნუ როგორც უკვე აღნიშნეთ, ეგრეთ წოდებულ სახაჭარო პროექტებში და ჰორეკა სექტორში. ეს ერთი მიმართულება, რომელიც ძალიან მწვავეა. მეორე არის, როდესაც გვაქვს ესეთი ტიპის დარღვევა და ეს მასიურად წამოვიდა უკვე, რეგისტრირებული საწარმოები ასევე ამზადებენ პროდუქტს რძის ფხვნილისგან და მას იყენებენ კანონდარღვევით, ასე ვთქვათ, ეტიკეტირებას ახდენენ კანონდარღვევით, ეტიკეტზე უთითებენ, რომ ის არის ყველი, რომელიც კანონში შესაბამისი ჩანაწერის თანახმად უნდა მზადდებოდეს ნედლირძისგან, მაგრამ ის არის დამზადებული ძის ფხვნილისგან. სამწუხაროდ საქართველოში ლაბორატორიული შესაძლებლობა აღემატება ბიზნესის მხრიდან ესეთ ხრიკებს და ვერ ადგენს აი ამ პროდუქტის, ასე ვთქვათ, ავთენტურობას და იქიდან გამომდინარე, რომ მეწარმემ დაიწყო
ცხიმიანი რძის ფხვნილის გამოყენება და სურსათ ეროვნული სააგენტო, როდესაც ამოწმებდა და ზოგადად ლაბორატორიაში იგზავნებოდა ნიმუშები, იქ ცხიმის, მცენარეული ცხიმის შემცველობით ადგენდნენ, რამდენად ფალსიფიცირებული იყო და რა რაოდენობის ცხიმი იყო მასში გამოყენებული მცენარეული. და თუ კი მეწარმე დღეს აღარ იყენებს მცენარეულ ცხიმს და ამზადებს ცხიმიანი რძის ფხვნილისგან, რომელიც ძალიან გაიაბდა და საკმაოდ დიდ მოგებაზე მუშაობს უკვე საწარმო, ამ შემთხვევაში ლაბორატორია ვერაფერს ვერ აკეთებს. ჩვენ შევხვდით დარგი, ვესაუბრეთ და ხელები აუწევია, ასე ვთქვათ, ლაბორატორიას, იქიდან გამომდინარე, რომ მას არ აქვს შესაბამისი მექანიზმები, შესაბამისი ბერკეტები, რომ გააკონტროლოს. რაც ეხება სურსათის ეროვნულ სააგენტოს, სურსათის ეროვნულ სააგენტო აკონტროლებს თავისი გეგმის შესაბამისად, რა თქმა უნდა, მისთვის სხვადასხვა მიმართულებები არის სურსათის სააგენტოს, აქვს ძალიან ბევრი მიმართულება ვეტერინარიამ, მცენარეთა დაცვა, სურსათი და ასე შემდეგ და საკუთარი რესურსის ფარგლებში. მართლა ძალიან ბევრს აკეთებენ, ვერ ვიტყვი, რომ ნამდვილად ვერ შევედავებ სააგენტოს, რომ არ მუშაობს, მუშაობს, თუმცა ეს მისი ადამიანური რესურსი და მისი ფინანსური რესურსი არ არის საკმარისი ზოგადად. გამოსავალს რაში ხედავთ რუსუდან? ერთის მხრივ, რომ ლაბორატორიული ინფრასტრუქტურაა გასაძლიერებელი, ბაზრის კონტროლი აუცილებლად არის მოსაძიებელი, შესაბამისი ტესტები, რომელიც დაადგენს რძის ფხვნილს, ანუ ამას, იმიტომ რომ მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი და მსხვილი და ცნობადი ბრენდები უკვე ამ გზით მუშაობენ. ეს არის მომხმარებლის, ეს არის დანაშაული მომხმარებლის წინაშე, რომ შესაძლოა ის ჯანმრთელობისთვის იმდენად საშიში არ იყოს, რამდენადაც უბრალოდ კანონს არ ღვევს, ხო, ეტიკეტირება სწორად უნდა მოახდინოს. თუმცა ეს კიდე სადაოა, რა წარმოშობის რძის ფხვნილს იყენებს და მასში ხომ არ არის რაიმე ტიპის რა შემცველობაზეა ლაპარაკი. მით უფრო მინდა მომხმარებელმა კარგად გაიგოს, რომ საქართველოში იმპორტირებული რძის ფხვნილი ძირითადად არის მეორადი, ესეთი მეორეული განვითარების ქვეყნებიდან, როგორიც არის ბელორუსია, რუსეთი, უკრაინა, ირანი, სადაც ძალიან თავისუფლად ხდება წარმოშობის სერტიფიკატების გაყალბება და იქ ყველამ ვიცით, რომ არის კორუფცია. აქედან გამომდინარე, რუსეთი, როდესაც დადებს ამა თუ იმ წარმოშობის სერტიფიკატს, ის საერთოდ სადაოა რა შემადგენლობაა და ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ როგორც ევროკავშირის წევრობაზე პრეტენზია მქონე ქვეყანა კონდეს რესურსს, რომ გავაკონტროლოთ მისი ხარისხი, იმიტომ რომ დაფიქსირდა ადრე შეცდომები ერთ-ერთი ქვეყნის ფხვნილში იყო მძიმე მეტალები. ამიტომ როდესაც ბავშვთა კვებაში გამოიყება, როდესაც ჩვენ შვილებს ამ პროდუქტს თავაზობთ, ძალიან დელიკატურად ჭირდება მიდგომა და სახელმწიფომ სხვა რანგში უნდა აიყვანოს. ჩვენ დარგი მიმართავთ, რომ შეიქმნას რძის საბჭო, ყველა ქვეყანაში არსებობს ესეთი რძის საბჭო, სადაც აი ეს პრობლემებია თავმოყრილი. ერთ მაგიდის ირგვლივ ჯდება ყველა უწყება, რომელსაც ეხება პირდაპირ, თუ ირიბად ამ საკითხში ჩართულობა და პასუხისმგებლობას აიღებს და ერთი გეგმის მიხედვით მიდიან, მიყვებიან კონკრეტულ გეგმას და კონკრეტული პასუხისმგებელი პირებია გაწერილი და ჩვენ ამას ვთხოვთ მთავრობას, რომ ესეთი რძის საბჭო ჩამოყალიბდეს, სადაც იქნება განხილული ესა თუ ის საკითხები, რომელიც ძალიან წვავეთ აწუხებს დღეს დარგს. ანუ აწუხებს ერთის მხრივ ისიც არის, რომ თუ კი ჩვენ ერთი ჯიბიდან, ასე ვთქვათ, სახელმწიფო კონკრეტული ასიგნების ფარგლებში და პროექტების ფარგლებში ეხმარება მერძეობის დარგს განვითარებაში და ფულს ხარჯავს ჩვენივე საბიუჯეტო ფულს ამაში, მეორე ხელით ხელს არ უნდა უშლიდეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამ მხრივ დემოტივირებულია დღეს მერძევე ფერმერი, რომ რძე არ წარმოოს, იმიტომ რომ მის რძეს ფასი არ აქვს. აქვე გეტყვი კიდევ ერთ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომ უკვე დიდმა კომპანიებმა, საკმაოდ ცნობილმა და მსხვილმა დიდმა კომპანიებმა დაიწყეს ალტერნატიული გზების მოძიება, უფრო იაფი გზების და აზერბაიჯანიდან ძალიან დიდი რაოდენობის რძე შემოდის ყოველდღიურად. ეს რძე გამოყენებული არის თუნდაც იგივე ყველის საწარმოებლად და ამაში თავისთავად დანაშაული, თავისუფალი საბაზრო პრინციპის ქვეყანაში დანაშაული არ არის, მაგრამ თუ კი ის სწორად არ არის ასახული ეტიკეტზე, მასე უნდა იყოს დატანილი, რომ ეს არის აზერბაიჯანიდან, ანუ აზერბაიჯანული წარმოშობის რძე. მადლობა რუსუდან. ადგილობრივი წარმოშობის. ამიტომ ეს არის ძალიან წვავე პრობლემა და ამასაც ვთხოვთ სახელმწიფოს, რომ მოახდინოს რეაგირება. ამიტომ ძალიან ბევრი საკითხია დაგროვილი დარგში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს
amaze mușaobă, dar asta e momhmare, bătați snobiere, bazne, mi-e doar momhmare, bătați Da, mă snobiere, mhmare, bătați bazne, ძალიან ეძებს. ბევრი ასევე დამოკიდებული. Რუსუდან, ჩვენ BMG აუცილებლად მოიკითხავს ამ თემას შესაბამის უწყებაშიც, რა გამოხმაურება იქნება აი ამ საკითხებთან დაკავშირებით დარგობრივ უწყებას. Მადლობა თქვენ პირველ რიგში იმისთვის, რომ საუბარი გამოხატა მთავრობა მელოდებოდა ჩვენგან კონკრეტულ გადაწყვეტის მექანიზმების შეთავაზებას. Ჩვენ ძალიან კაფიოდ დავსვით პრობლემა და შევთავაზეთ გადაწყვეტის გზები, არ დაგვისვამს მხოლოდ პრობლემა, ასევე მზად ვართ, რომ ვითანამშრომლოთ არალეგალური საწარმოების გამავლების კუთხით და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ კი იქნება ამზაობის შესაბამისი მოქმედება, ნამდვილად რაღაცა უნდა გვეშველოს. კი ბატონო, მადლობა, მადლობა თქვენ, რომ გაუზიარეთ საზოგადოებას ინფორმაცია და ის პრობლემები, რომლებიც დღეს რძის სექტორს აქვს. Მადლობა რუსუდან გიგაშვილს, ის მომავლის ფერმერის დამფუძნებელია.